ადამიანს აინტერესებს პოეზია და საერთოდ მიმართულება ამ ხრი და საერთოდ დაფასება აქვს ადამიანს, ვისაც წერს რაღაც უფრო. ჩემს ლექსებსაც დიდ უმეტესობას სათაური არ აქვს, მაგრამ ამას შემდეგ გავამართლე ჩემი ლექსით, ერთ-ერთ ლექსით, მანამდე კი წავიკითხო ერთ-ერთ უსათაურო ლექს, რომელიც ერთ ჩვეულებრივ ამისაა დაწერილი. შუაღამია, ოთახს ანათებს ლამპიონის მკრთალი ნათება. სხივები უძეს კედელზე ხატებს და ღვთის მშობელიც სხივებს აკვეთებს. მაშინ როდესაც შევხედე კუთხეს და შეშინებით თვალი დავყუჭე, რაღაც საზარი შეგრძნების კვალი კიდევ შემორჩა ჩემ წაშლილ ფიქრებს. და მე ისე ვახინე თვალი, პირჯვარი სამჯერ გადავისახე და ღვთის მშობელს ანათებსა თვალს კარგად შევხედე, კარგად დავლამე და მივხვდი სხივებს ირეკლავს თვალით, რომელიც შემგულ სხივები თავსებს და სამკუთხედი ჩემით შეკრონ, ჩემში ხფეს სხივებს და ციურ მადებს. და ასე მოდის სხივების კონა, ღვთისმშობელია მფარველი ჩემი, რომელიც მუდამ სხივებით მავსებს და კალთით ფარავს სიძაფის ავეს. ღალობა ისიც, ყოველი მისი და ფარავს მადლი ჩემსა ქვეყანას. რაგინდა ცუდი, რაგინდა ავი, აკეთომაით შეგედობს ღამით, როცა სხივები ისე თვალებით აირეკლება და სცივა ჩემში. მე მუხცევ გავა მიძახი ამი ყოველსაკეთის და ჩემსა ფიქრებ საქართველოზე და აშე და აშე წალობდა შენი მადლი და ძალა, იღვაწე ჩვენთვის დიდება შენ და ჩვენ ცოდვილები მოხნა და დავთეს თეს, რომელსაც სიკეთე მოაქვს და შენ მაგრადის იქნები ჩვენი ფარველი ხალთა და შენთა შვილთა და კალთა შენ დაგვიცავს მარად ხალს, რომელიც ცხოვრობს და იცავს ამა ცხოვრებას შენ ბოძებულს მარად და მარად. მონაცვლეობით ჩავხეთი ძველი ალეგორია, ღამია მშვიდი, მაპირებს ისევ გახტება რაღაც ფორია წყალში დაიჭერს თევზს და მოთევზავის გაუწყვეტს ბარდეს, რომელიც ჰქონდა ჩახრილი ვერცსაც არავინ არ ყვარეს და მოთევზავა ყოველდღე ბარდი ფიცხა თეძებს და რაღაცა სარჩოს, რომელსაც ბაზრა პირი და მალვე, რომ შეეძნა შვილისთვის რაღაც პური მაინც რომ ჰქონოდა სახლში სულ არ უნდოდა რაღაცა სხვარა, მაგრამ ფორია იჭერდა ბევრთევს და ისევ ხევდა კუთხეში ბარდეს, ხეღოდა თევზი რაღაცა სარჩო შვილისთვის პური და თუნდაც ერთი პატარა ვაფრი იყო და ძა როგორც რომელსაც არ ჰქონდა პური ცხოვრება მისა რაღაცა სხვარა მონაცვლეობით მეთევზე წვენი გაჩიჩილთმები შუბზე ხაზები თვალთა ნაუჭი შუაღამისო და დაუყვება ნაპირს და სანაპიროს მიყვება ჩუმად იმიმედით რომ ბევრია თევზი და გაბარიც და იქნება ხვა ორი თუ შავი უკუნი ხელი ნელა იღებს რაღაცა მძიმე რამოდენაო დაუჭერია გაიფიქრებს და შუბსა მოუწმეთ ვერ ჩვენთვის რაღაც გაუმეტია იტყვის და ნელა აკრიფავს თევზებს მეთევზე სახლში ბრუნდება კაძავი მოიტანს პურს და კიდევ სხვა რამის იმედ შასახავს პატარა სხვაში და ესაბუნდა მეთევზე ბარდის ფორია კი თევზს გოგონა შავდის ელოდებიან იმედი დიდი და ცხოვრება კი თავისი ქმნის. ნუ გავუგებთ კარს საქართველოს წრებს, გავუფრთხილდეთ ჩვენს დარიალს და თერგს, სხვის ღვთის